ინგლისურად ყიდვა არის buy. Buy ყიდვა, ეს არის არაწესიერი ზმნა და ამ ზმნის წარსული ფორმა არის bought. Bought. Და მისი წარსული ფორმა უნდა ავიღოთ, უბრალოდ უნდა გამოვიყენოთ პირის ნაცვალსახელებთან. Ანუ მე ვიყიდე ინგლისურად იქნება I bought. I bought, მე ვიყიდე. Შენ იყიდე you bought. You bought, შენ იყიდე. Მან იყიდა იქნება he bought, she bought and it bought. ჩვენ ვიყიდეთ we bought. თქვენ იყიდეთ you bought. მათ იყიდეს they bought.